ყოფილი წამყვანი სტუმრის ამპლუაში ნანიკო ხაზარაძე დღეს ნანკა კალატოზიშვილის შეკითხვებს უპასუხებს. სიმართლის დროში ბევრი უცნობი დეტალი გამჟღავნდება, კითხვები ტრადიციულად სკანდალური და საინტერესო იქნება. გადაცემას იმედის ეთერში ზუსტად 22 საათზე ნახავთ. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ეკრანს ნანიკო ხაზარაძე დაუბრუნდა. გადაცემა სიმართლის დროში სკანდალურ კითხვებზე პასუხის გაცემა ამჯერად ტელეწამყვანს მოუწევს. როგორ გონია? და ლომიძის ცოლი თეა. შეზეჭვიანებს. პირველად შოუს ისტორიაში წამყვანი თავის პოზიციას ცვლის. შოუში როლების გადანაწილება ხდება. ამჯერად ნანკა კალატოზიშვილი მისთვის მოულოდნელ კითხვებს პასუხობს. შენს ხელზე ნაიარები. არის თუ არა ძალადობის შედეგი. შავსავარძელში აღმოჩენილი ნანიკო ხაზარაძე ამბობს, რომ კითხვების დასმა და წამყვანის ამპლუაში ყოფნა გაუჭირდა. ბევრად უფრო ძნელი ყოფილა იმ სავარძელზე ჯდომა, ანუ შავ სავარძელზე ხარ წამყვანი, იმიტომ რომ ეხები ადამიანის ისეთ ცხოვრების დეტალებს, რომელიც შეიძლება მისთვის არ იყოს ძალიან სასიამოვნო, ანუ ხმამაღლა ლაპარაკი და ალბათ უფრო ძნელია კითხვის დასმა, ვიდრე შენს ცხოვრებაზე პირადად ლაპარაკი. გარდა იმისა, რომ მართლა იწყებ ნერვიულობას და რო ელოდები პაუზას, აი ის ყოფილა მართლა სანერვიულო, თურმე აქვს ძალიან დიდი აზარტი და ეს მივხვდი, რატო ვერ ჩერდებოდნენ ჩემი სტუმრები, იმიტომ რომ ადრენალინის გამოყოფა გეწყება, არ ვიცი, რაღაც საოცარი. გადაცემა სიმართლის დროს პროდიუსერი განმარტავს, რომ როლების გათამაშება და წამყვანის შეცვლა მაყურებლისთვის სანახაობას უფრო საინტერესოს გახდის. ზოგადად წამყვანი ნანკა კალატოზიშვილი წითელ სკამზე მაყურებლისთვის იქნება უცხო საინტერესო და ალბათ ძალიან დიდი მოლოდინიც არსებობს ამისი რა, იმიტომ რომ პირადად ჩემთვის როგორც პროდიუსერისთვისაც ძალიან უცნაური და შთამბეჭდავი გამოდგა. წამყვანია თუ არა ნანიკო ხაზარაძეს გადაცემა არაფრიზან მდგომარეობაში, მიუყენებია თუ არა მას უფროსისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფა. ამას მაყურებელი დღეს 22 საათზე შეიტყობს.